გამარჯობა, მე ვარ ანი მაჭავარიანი, ინტერიერის დიზაინერი. დღეს ვისაუბრებ კომპანია მელონზე, რომელიც აერთიანებს არაერთ ბრენდს და ყველაზე მეტად გამოვარჩევდი ვიტრას. ვიტრას ხშირად იმიტომ ვირჩევ, რომ ის საკმაოდ განსაკუთრებულ დიზაინს გვთავაზობ, ყოველთვის სიახლეებს, მაგალითად თანამშრომლობენ სხვადასხვა დიზაინერებთან. ერთ-ერთს გამოვარჩევდი ტომ დიქსონის კოლექციას, რომელიც ჩემთვის უნიკალურია. ასევე გამოვარჩევდი ტექნიკურ მახასიათებლებს, გამძლეობას და ხარისხს. ვიტრაში გვაქვს უნიკალური ფერების არჩევანი, რომელიც აქაურობას უფრო უნიკალურს ხდის, რადგან შეგვიძლია სხვადასხვა სტილში ავარჩიოთ პროდუქცია. ასევე აქ ვხვდებით ფართო ასორტიმენტს, რომელიც მოერგება ნებისმიერ თქვენს დიზაინს. გამოვარჩევდი ერთ ჩემს ნამუშევარს, რომელიც შესრულდა ნეოკლასიკურ სტილში. აქ მაქვს გამოყენებული ვიტრას სხვადასხვა პროდუქცია და მივიღეთ უნიკალური შედეგი. მელონსი აერთიანებს სხვადასხვა ბრენდებს, რომლებიც აწარმოებენ დიდი ფორმატის ფილებს, კერამოგრანიტებს. ეს კერამოგრანიტები გამორჩეულია სხვადასხვა ხასიათით, მაგალითად მდგრადობით, არ იკაწრება, გვაქვს უნიკალური დიზაინები და აქედან გამომდინარე შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც სამზარეულოში, ასევე კუნძულებზე, შევფუთოთ ბუხრები ან ტელევიზორის ნაწილი, შეგვიძლია გავაკეთოთ კოლონები, თაღები. ზუსტად მისი უნიკალურობაც ამაში მდგომარეობს, რომ შეგვიძლია ეს გამოვიყენოთ როგორც კედლებზე, იატაკზე და ჭერზეც. ჩემთვის როგორც დიზაინერისთვის აქ მოსვლა ძალიან კომფორტულია, რადგან შემიძლია ერთ სივრცეში ავარჩიო როგორც კერამოგრანიტი, ასევე ტელევიზორის უკანა კედლის დეკორი, შემიძლია ავარჩიო სველი წერტილის ფურნიტურა და შევთავაზო დამკვეთს უნიკალური დიზაინი. ძალიან ხშირად ჩემს პროექტებში ვიყენებ დიდი ფორმატის ფილებს. გამოვარჩევდი ერთ-ერთ პროექტს, სადაც გამოყენებულია როგორც ტელევიზორის დეკორად, ბუხარი შევფუთეთ, გამოვიყენეთ თაღად და მივიღეთ უნიკალური შედეგი. ეს ახალი ავეჯია? რაღაცები შევამჩნიე აქ.